აფხაზეთის საჯარო სკოლებში საგანმანათლებლო და ინფრასტრუქტურული მდგომარეობის გასაცნობად აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლების და კულტურის მინისტრი ბექა ღვაჩლიანი სენაკში თემურ ბოკუჩავას სახელობის აფხაზეთის ნომერ 7 საჯარო სკოლაში იმყოფებოდა. მინისტრმა შეხვედრა სკოლის დირექტორთან და პედაგოგებთან გამართა და პერსონალთან ერთად სკოლაში არსებული გამოწვევები განიხილეს. აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტრო აქტიურად ეცნობა აფხაზეთის საჯარო სკოლებში არსებულ მდგომარეობას, რაც მიზნად ისახავს საჭიროებების იდენტიფიცირებას და პრობლემების დროულ გადაწყვეტას, რათა სკოლებმა სასწავლო პროცესი შეუფერხებლად წარმართონ. შევხვდით სკოლის ადმინისტრაციას, განვიხილეთ საჭიროებები, ვისაუბრეთ ასევე სამომავლო გეგმებზე. აფხაზეთის მთავრობა და სამინისტრო მაქსიმალურად ახორციელებს სკოლების ინფრასტრუქტურის მონიტორინგს და მაქსიმალურ მხარდაჭერას უცხადებს. სკოლას ესტუმრა აფხაზეთის განათლებისა და კულტურის მინისტრი ბატონი ბექა ღვაჩლიანი. ის შეხვდა მასწავლებლებს, მოისმინა მათგან საჭიროებები, დაათვალიერა სკოლის შენობა, მისი ინფრასტრუქტურა. შეხვედრისას ვისაუბრეთ იმ განხორციელებულ პროექტებზე, რაც წლების მანძილზე მიმდინარეობს სკოლაში.